Stagflaciis globalurat gazdili riskebis fonze sakartvelos shesakhetkhe chejerobit aravis adardebs da mtavrobis ganats mudmivad visment rom uprocendento ekonomikuri zrda gvaqs gvaqs mzgavsi krizisis riski ritsqebshi akhla sheizleba martlas archandes tumtsa verts veramin itqis zustad ramden khans shenarchundeba droebiti faktorebit gamotsveuli zrdis magali tempi da kide upro magali inflatsia prognozebis gaketeba sul upro rtuldeba es faktia am fonze ekonomista natselshi ukve gachinda mosazreba rom stagflaciis sapthe sakartvelos რეალურად არსებობს. Თუ რატომ ამაზე უფრო ვცდილად ნუცა შუბაშვილი მოგუყვება, რომელმაც გაიგო ის მოსაზრებები, რაც აქვს საქართველოში ეკონომისტებს, ნუცა მოდი შევაფასოთ ასე, რატომ არ ეშინიათ მათ, ვისაც არ ეშინიათ და რატომ ეშინიათ მათ, ვისაც ეშინიათ. Ana globalurat როგორც წესი ქვეყნები ან ასე თქვა ზრუნავენ შედარებით ეკონომიკური ზრდის და დაჩქარება და ფისკალური სტიმულებით ან შედარებით მაღალ ინფლაციას ებრძვიან ხოლმე გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკით, თუმცა ახლა გვაქვს ვითარება, როდესაც ამ ორი რთული ამოცანის შესრულება არაერთ ქვეყანას, მათ შორის წამყვანი ეკონომიკების მქონე ქვეყნებს ერთდროულად უწევს და სწორედ როგორც თქვით, ეს არის სტაგფლაციის რისკის წინაშე მყოფი მსოფლიოში არსებული არაერთი ქვეყანა. Როგორც თქვით, ჯერჯერობით მსგავსი ნიშნები საქართველოში არ შეიმჩნევა, რადგან მიმდინარე წლის მონაცემებითაც კვლავ გვაქვს ორ ნიშნა ეკონომიკური ზრდა და სხვადასხვა გათვლებით წელს მინიმუმ საქართველოში ეკონომიკა გაიზრდება დაახლოებით 4-5% ფარგლებში. თუმცა ეკონომისტები უკვე საუბრობენ იმაზე, რომ ეს გარკვეულწილად არ უნდა გვაძლევდეს დამშვიდების საშუალებად, მათ შორის მთავრობისთვის ეს გარკვეული სიგნალი უნდა იყოს და უკვე გამოყოფენ რამდენიმე ფაქტორს, რამაც სამომავლოდ არ ამყისიერად მაგალითად წელსვე, არამედ შემდგომ პერიოდში საქართველოს აყენოთ მსგავსი რისკის ანუ სტაგფლაციის რისკის გარეშე. კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ეს არის ეკონომიკური მოვლენა და ვითარება, როდესაც ერთი მხრივ ეკონომიკა ან მცირდება, ან მისი ზრდის ტემპი ძალიან დაბალი არის, მეორე ასევე იზრდება უმუშევრობა და გვაქვს სახეზე მაღალი ინფლაციაც. თუ რატომ შეიძლება საქართველო დადგეს ამ რისკის წინაშე? ერთ-ერთი ასეთი ფაქტორია ის, რომ როგორც ვიცით, დღეს საქართველოში ეკონომიკურ ზრდას დიდწილად განაპირობებს გაზრდილი მოთხოვნა და მოხმარება, ჩვენ ბიზნესი და მოსახლეობა რეკორდულად გაზრდილი ფასების და პირობებში და ასევე გაძვირებული ლარის პირობებში მაინც რაღაცნაირად ვახერხებთ, რომ არ შემცირდეს მნიშვნელოვნად ჩვენი დანახარჯები და მნიშვნელოვნად არ შემცირდეს მოხმარება. ეს შეიძლება იყოს ჩვენი დანაზოგები, გაზრდილი საკრედიტო ვალდებულებები და ასე შემდეგ. თუმცა ეს ვითარება ბუნებრივია, ასე ვეღარ გაგრძელდება უსასრულოდ, სადღაც ეს ჯაჭვი აუცილებლად გაწყდება და სწორედ ეკონომისტთა ნაწილი იმას ამბობს, რომ ასეთი სცენარის განვითარების შემთხვევაში, ანუ თუკი მოხმარება და მოთხოვნა შემცირდება, და ეს ბუნებრივი ეკონომიკურ აქტივობას შეანელებს და ეს შეიძლება გახდეს ერთ-ერთი ნიშანი უკვე იმისა, რომ საქართველოშიც რაღაცნაირად საქართველოს დადგეს აი ამ სტაგფლაციის რისკის წინაშე. მეორე მხრივ ჩვენ ასევე მათ შორის ამ გადაცემაში არაერთხელ გვისაუბრია, რომ დღევანდელი ეკონომიკური ზრდის მამოძრავებელი ერთ-ერთი ასევე მნიშვნელოვანი წინაპირება და ფაქტორები არის ერთჯერადი ფაქტორები. ჩვენ ასევე უწოდებთ მიგრანტთა ეფექტს, როგორც ვიცით, იგივე რუსეთიდან და ბელარუსიდან სანქციებს გამოქცეული მოქალაქეები თქმიან გარკვეულ ეკონომიკურ ეფექტს საქართველოში. ეს ძირითადად აისახება ფლოტგზავნილებში და გაზრდილ ტურისტულ დანახარჯებში, თუმცა ბუნებრივია, ესეც ვერ იქნება ძალიან დიდი დიდხანს ეფექტი, ესეც ვერ შენარჩუნდება და ესეც არის ერთ-ერთი მეორე ფაქტორი, რომლის საფუძველზეც შეგვიძლია თქვა, რომ აი ამ ეფექტის მილების შემდეგაც თუ კი სხვა ფაქტორებით და უარყოფითი ფაქტორებით დაემთხვევა ამ გარემოებას, ჩვენ არც თუ შორს შეიძლება ვიყოთ ამ სტაგფლაციის რისკის წინაშე. როგორც კი ეს გადაწყობა დაიწყება მომხმარებლების მხრიდან, იმიტომ რომ ისინი ამ მაღალ ფასებს, გაზრდილ ფასებს, ხშირ შემთხვევაში არაგონიულად გაზრდილ ფასებს იხდიდნენ საკუთარი განკარგვადი შემოსავლის და დასაზოგი შემოსავლის შემცირების ხარჯზე, ასევე ნაწილობრივ იხდიდნენ კრედიტით, ეს დაუსრულებლად ვერ გაგრძელდება. სწორედ ეს არის სტაგფლაციის ერთ-ერთი მექანიზმი, როდესაც მცირდება მოთხოვნა, ეკონომიკური ზრდა რის ხარჯზე მცირდება სტაგფლაციის დროს, იმის ხარჯზე, რომ ცირდება მოთხოვნა. ფასები მიუხედავად ამისა იზრდება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ერთჯერადი ფაქტორი იყო რუსეთიდან მიგრანტების სილი, ბელორუსიდან ასევე, ნაწილობრივ უკრაინიდან. ეს რა თქმა უნდა არ გაგრძელდება დაუსრულებლად და სწორედ ესეც სერიოზული რისკია სხვა ერთჯერად ფაქტორებთან ერთად სტაგფლაციისთვის.
Nu să trăim să obrăt, trăs cu adevărat cu nimic, cu adevărat naiv, atât că n-am stat plătit este riscul cine așe. Tumtăm să obții banca, am băut strâmb colaz, met atuin, met cas, îmi este riscul cine așe. No, da zara le pstă plătit, e sări stabil, șe musalien de sășul, șe musalien cu nimic să cartu gări să se tici cu gana. Ram muhtemă imi chemt coaște tu cu gana martla zăt gheba am riscul cine așe. Rogurt cu axos arsul că măstile bidenat să bol le bizcan melu băși are erti globaluri de regionul crizisii aromelit martuc argadai să hațuens economic azi dar nișlon tagvazarelam axot tu ki moxte ba iserom beuri cu gana macioris canu intare bulle cu enziri tari sau jo partniora bizcat gabiens tag pasis riski stineșe factorul gamuri tculiarom mai zor optice de gabi cu enz argad magoetes radgan erti imchiv tu ki recesie de crizisi dai treba cu enz part sau jo partnior cu gana bși magali Că mișloat că am câștigat monetarul politic este neponzat, țării exportate de dial bătăbi chem tir de ba am tipis cu acum și asta vește guzile vise obrati mimertul e bazat sau cu câte de ba molodine bide galmarte ba bimastan de caușire bitorm și de ba musal noza ditran și nașchunde stat magali inflația arăt cu acum și sertașer de bazre de gazure boli neauto bigiu sursati da este timas nici nu sunt micne cam am din erăm țării importa nici nu da mă câte boli cu acum avart țării tenes ditran și nașchunde ba magali inflația ai am pirobebis. Da, ai am pirobebis. Tan hodris, șem tovașit, bune privie, ce n-ar vor trata, am avut nili context, i-a dat asta, e vor opti efectivit, ce n-ar gad moecema, i se utre sa sabo vitare basrom tavu prundet, rogori economic urgitat, cel saruna condesa, pact iarom, minimum kide verticeli, inflația ce n-im tavari gamut o ikneba, radgan s-ar trebui să aud opondis, ca nehleul prognoză bit, terța șol inflație, cel ce n-am terțuit procent ispar glepsi ikneba, da, sami zne sam Procent scholdorit este 88%. Stau prunde pe este nimeni nici nesrom. Ne bismiersem trovași. Tundat cu care neștac pacia. Ari costa este riscă bi. A realizdes. Arsa bul economic urgentă asta. Tundat să șo nehel pati sirtis dones. Ce arsa bul inflație mai înscă anul lepșe izle pa să idcos. Magis riscă bi ce geut me vor hedau. Am uahlo este pe bizgam nu bași holdorit trovași. Magram, rad condat, zneliari prognoze, bizgake teba, ce zalim vor tamu, câte vuli sarte, ce urso factore, zeda, țigna tle bizgam, stilul bați goa, ce am să haro gada, uhedo, ce în arastros, aruart holme, am uarnilim sopliu trende bidan, da. Radgan, sarte, ce urso alto pondi sau grops, da, o lama ze sau grops, egeti saptrebi, ce în țigna șezit gaz, ara uahlo este tu epși, magram, mă mol și ce zleba da, bid desmainți. Elsro, didi albat, obit iseu, orniștina improția, gwekne, და ამას არ სდევს მიუხედავად ეკონომიკური ზრდისა, ამას არ სდევს თანშემოსავლების ზრდა, ეს იწვევს ხალხის ცხოვრების დონის გაუარესებას მინიმუმ. დიდი ალბათობით ვარაუდობთ, რომ რუსეთის ეკონომიკა მცირდება და ის ბევრად შემცირდება უახლოეს მომავალში. Და ეს შემცირების ტენდენცია გაგრძელდება. Tu am gzas gaukabit varaudis, mașin rusetidan pulat gzavnilebi unde shemtsirdes, iseve rogorc sakartvelos eksporti rusetshi unde shemtsirdes. Da aseve rusetis ekonomikam chvens partnior savaçro kveqnebzec unda moaxtinos uaqopiti gavlena da ama negativuri zemokmedeba unda moaxtinos, amdenat ის საგარეო მოთხოვნის შოკი, რომელიც გვაქვს, ეს მოთხოვნის შოკი შეიძლება დადებითი შოკი შეტრიალდეს და გახდეს უარყოფითი შოკი. Ana, rom შევაჯამოთ, ჩვენ ვთქვით, რომ ახლა ერთი შეხედვით თუნდაც რიცხვებიდან გამომდინარე არჩენ საქართველოს ინფლაციის აშკარა ნიშნები, თუმცა ასევე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ არაერთხელ გვითქვამს, რომ რეალურად ჩვენ გვაქვს კრიზისი, ანუ პანდემიას დაემატა რუსეთის მორიგი აგრესია და უკრაინაში დაწყებული ომი და ამ კომბინაციის საფუძველზე ჩვენ გვაქვს უკვე თითქმის ერთი წელია ქვეყანაში ორნიშნა ინფლაცია. შესაბამისად, ახალი ტენდენციების და რისკების ფონზე ბუნებრივია ჩვენთვისაც უნდა იყოს ეს ტენდენციები და ასე ვთქვათ გაფრთხილებები საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებისგან, რომ ჩვენ არ ვიყოთ სიმშვიდის და არ ვიყოთ და გარკვეულწილად თადარიგით საბოთნო დავიჭიროთ ამ მიმართულებით.